მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ნათელმხილველის ტარო. ნახეთ, როგორ გამოიყურება, აი, მესამე თვალი გახსნილი აქვს. ანუ რა ხდება, ესე იგი, საჯარო გარშლა თქვენთვის, რა დღეები გელოდებათ. ნახოთ, რაც თქვენ ჯერ არ იცით, მაგრამ ტაროს უკვე აქვს ეს ინფორმაცია თქვენზე. ვინაიდან ბედის ხაზი უკვე დაწერილია ეს ყველაფერი, თქვენ რაც გელოდება, თქვენი წარსული, თქვენი მომავალი, თქვენი ათმო, ეს ყველაფერი უკვე გაწერილია. და ვნახოთ აბა რა არის ამ ბედის ხაზზე თქვენთვის. მიმდინარეობს საჯარო გარშლა თქვენთვის და ვნახოთ. უახლოესი რამდენი დღე ვთქვათ? Ну, 30 დღე. Модით ვნახოთ ივნისის თვეზე. ივნისის თვე და თქვენ როგორ როგორ ჩანხართ ივნისის თვეში თქვენ? ნახოთ. რა გელოდებათ? როგორ ჩანს ივნისის თვე თქვენთან მიმართებაში? ნახოთ, რას უნდა ელოდოთ? რა სიხარულს, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად და ასე შემდეგ. როგორი ადამიანები იტრიალებენ თქვენს ირგვლივ ივნისის თვე და თქვენ? ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, ეხლა როგორ გრძნობთ თავს? ნახოთ, ეხლა როგორ გრძნობთ თავს. ტაროს გარშლა ქალბატონებისთვის. ეხლა როგორ გრძნობთ თავს, ქალბატონებო? ვნახოთ. მერე მამაკაცები მსაყვედურობენ, რასულ ქალბატონებზე საუბრობთ? არადა YouTube-ის ანალიტიკაზე გადავედი და დავინახე, რომ ქალბატონები ძალიან ბევრი შემოდიხართ, მამაკაცები კი ცოტანი. და რა თქმა უნდა, რომ ქალბატონების უშლი არ არის გასაკვირი. და ხანდახან მამაკაცებისთვისაც. ხო, ნახოთ ეხლა თქვენ როგორ ჩანხართ, ჩემო ლამაზო ქალბატონებო, თქვენ როგორ ჩანხართ ეხლა? ეხლა როგორ ჩანხართ? ესე იგი, ნახეთ, თქვენთვის პერსპექტივა მოდის ძალიან საინტერესო, როგორც ფინანსური, მონეტებს იჭერთ ხელში, როგორც პირადული, ეს იქნება ოჯახის აღდგენა, ურთიერთობის აღდგენა, თუ რაც იქნება, არ აქვს მნიშვნელობა. და პერსპექტივა ზოგადად საერთოდ ბედნიერების პერსპექტივა. აი ესეთი მოდის თქვენკენ, ბედნიერების პერსპექტივა. ეხლა ვნახოთ, ჩვენ როგორი ადამიანები იტრიალებენ თქვენს ირგვლივ. როგორი ადამიანები იტრიალებენ თქვენს ირგვლივ, ნახოთ. როგორი ადამიანები იტრიალებენ თქვენს გვერდით. მინდა გითხრათ, რომ თქვენ იმდენად ხართ საქმეში გართული, რომ ვერც კი შეამჩნევთ თქვენს გვერდით საკმაოდ რაოდენობით ძალიან ისეთი შეუმდგარი ადამიანი იტრიალებს. შეუმდგარი, ნუ ეხლა რას ნიშნავს? არასერიოზული, მატყუარა, იცით როგორი, რომლებიც აი დღევანდელ ერთი დღით ცხოვრობენ და მომავალზე რომ არ ფიქრობენ, ასეთ ადამიანებს ხო ცხოვრება ფეხებზე კიდიათ, უკაცრავად პასუხია, ხო? შორს არ იყურებიან, არც შორს ჭვრეტა არ შეუძლიათ, ინტელექტიც მაინც და მაინც არ გააჩნიათ ისე განვითარებული. მოკლედ, ასეთი ადამიანები უფრო ჭარბობენ, მე არ ვიცი თქვენ ეხლა რა საზოგადოებაში ტრიალებთ, მაგრამ კონკრეტულად ერთი ადამიანი მინდა გითხრათ, ერთი ადამიანი, რომელიც განსაკუთრებით თქვენს ნერვებზე თამაშობს, იცით, შეიძლება შეგაყვაროთ თავი. შეიძლება. აბა ვნახოთ ერთი, როგორ ვხედავთ თქვენს მომავალს. ივნისის თვე. ივნისის თვეს როგორ ვხედავთ, აბა ვნახოთ. ივნისის თვეს როგორ ვხედავთ თქვენთან მიმართებაში? მინდა გითხრათ შემო კარგო, რომ ეხლა კი ხართ მარტო დასაოჯახებელი და გასარკვევია თქვენი ურთიერთობა, როგორც პირადი ურთიერთობა, აგრეთვე საერთოდ აი სასიყვარულო ურთიერთობა, იცით, გასარკვევია, იმიტომ ნახეთ, აქ ჩანხართ თქვენ მარტო. მაგრამ ნუ ბედნიერი კმაყოფილი, შეიძლება შეყვარებულიც ხართ ან იქნებით შეყვარებული. ეს ძალიან საინტერესოა და ნახეთ, ეხლა ეს ყველაფერი შეიძლება განვითარდეს ასე. ყოველ შემთხვევაში მოიაზრება ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში. აბა დააკვირდით,
რას ნიშნავს აბა ეს? ეს არის 10-იანის თასები, 10-იანის მონეტები უკაცრავად. 10-იანის მონეტები, ეს არის დაოჯახების თემა. აგრეთვე კარიერული წინსვლა, გამარჯვება რაღაცა საკითხებში, ხო? მოკლედ, თქვენი აი აღფრთოვანება, რაც გამოწვეული იქნება დიდი წარმატებით, დიდი სიხარულით. ივნისის თვეში. ნახოთ, ახლა კიდევ განვაგრძოთ, ხო? განვაგრძოთ. რას მოგიტანთ ივნისის თვე? უკვე ეს ისეთი კარტია, რომ ეს თავისთავად აი ეს ერთი კარტი უკვე პასუხია ამაზე, თუ რას მოგიტანთ ივნისის თვე. ეს არის წარმატება, ბედნიერება, დიდი სიხარული, კმაყოფილება. კმაყოფილება, დაოჯახება და ასე შემდეგ. მე თქვენ ახლა ვერ ხედავთ, არ მესმის თქვენი შეგეკითხებოდი სხვა შემთხვევაში, პერსონალური რომ ყოფილიყო ეს გარშა, შეგეკითხებოდით, რომ აი ხომ არ აპირებთ დაოჯახებას მაგალითად. თუ თქვენ მეტყოდით, რომ კი, მაშინ მე გეტყოდით, აი ეს არის პასუხი. ხო გესმით? მერე შეგეკითხებოდით კიდევ კარიერულად რას აპირებთ? მეტყოდით, რომ აი რაღაც კარგი საქმე წამოვიწყე და მე ვფიქრობ, რომ წარმატებულად განვითარდება და მაინტერესებს, როგორ განვითარდება. ამაზე არის პასუხი ეს. რა თქმა უნდა, კარგად და წარმატებულად განვითარდება. გესმით? აი ეს ისეთი კარტია. მაგრამ ამ კარტთან ერთად არსებობს ძალიან სერიოზული წყალქვეშა დინებებიც. ეხლა ვნახოთ ჩვენ ეს წყალქვეშა დინებები, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ იმისათვის, რომ თქვენ უბრალოდ დიდხანს იყოთ აი ამ კეთილდღეობაში. ხო გესმით? ნახოთ ახლა წყალქვეშა დინებები, რა თქმა უნდა, იქნება. ამოვიდა სამართლიანობის არგანი. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით ცოტა არ იყოს, რყევები იქნება. რყევები, ემოციური, ნერვიულობა და ასე შემდეგ. ამაზე ფიქრებიც გექნებათ, თუ როგორ უნდა მოიქცე ისა, ესა. მოკლედ, მიზნის მიღწევა მაინც ჩანს. თქვენ მაინც ყველა ვარიანტში, იქიდან, აქედან, თქვენ მაინც ახსენთ თქვენს ჩანაფიქს, თქვენს მიზანს. მაგრამ იცით რის ხარჯზე? დიდი წვალების ხარჯზე. დიდი წვალების, ენერგიის ხარჯვის, დროის ხარჯვის ხარჯზე ახცენთ თქვენ ამ წარმატებას. თუ გიღერთ, კი ბატონო, ღმერთმა გაგიმარჯოთ. აბა ვნახოთ თქვენ წარმატების მიღწევის, აი კენწეროში როგორ იგრძნობთ თავს. აბა ვნახოთ, როგორ იგრძნობთ თავს თქვენ ამ სურვილის მიღწევის შემთხვევაში. როგორ იგრძნობთ თავს? ენერგიების ნაკლებობა ჩანს, დაღლილობა, ძალიან დაღლილობა თანაც. აი ეს პიროვნება ისევ გამოჩნდა, იცით, რომელიც თავშიც გამოჩნდა. მე არ ვიცი ახლა, თქვენ ვერ ხედავთ, ვიღაცის ინფორმაციას მაკითხებს სტარო. ეს პიროვნება, რომელიც არის შეუმდგარი პიროვნება და დაინახავს რა, რომ თქვენ ხართ აქტიულობაში და თქვენ ხართ საქმიანი და სერიოზული, შეიძლება ითქვას, რომ ეს პიროვნება აღარ მოგშორდებათ. მინდა რომ აკონტროლოთ, აიყვანოთ კონტროლზე ამ პიროვნების საქციელი, მისი ნაბიჯები, მისი ზრახვები, მისი ფიქრები, ხო? არ ეცადოს თქვენს გამოყენებას. შეიძლება თქვენ ცისარგებლოთ მისი, არ ვიცი, მისი სიახლოვე, შეიძლება შეგიყვარდეთ, შეიძლება მოგეწონთ, ნუ არ ვიცი, რაღაცა შეიძლება გიხაროთ მისი ახლოს ყოფნა, მაგრამ ეს ადამიანი, რომ რაღაცა ინტერესით არის თქვენთან შემოსული, ჩანს ამ ორი არკანიდან. თავის ატკიება აი ამ პიროვნებისგან. ტარო ჩვენ გაფრთხილებს. გამოიყენეთ ეს გაფრთხილება რა. ვინც არის გაფრთხილებული, ის არის შეიარაღებული. როგორ ეცოდინებათ, რომ ასეთი ადამიანი დგას თქვენს გვერდით, უკვე აღარ მისცემთ საშუალებას, რომ ფრთები გაშალოს თქვენთან. აბა ვნახოთ ახლა, როგორ იგრძნობთ თავს თქვენ აი ამ ფონზე, ამ პიროვნების, თქვენს გვერდით ყოლის აი ამ პირობებში. ვნახოთ, როგორ იგრძნობთ თავს. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ურთიერთობა. ეს არის ინტიმური ურთიერთობა, რომელშიც ჩაებმევით სავარაუდოდ თქვენ. გართობა. არ ვიცი ახლა ეს თქვენი მხრიდან სიყვარულია. აბა ვნახოთ, რამდენად არის ეს გრძნობები. კი ბატონო, სიყვარულია, თქვენ შეგიყვარდებათ ეს ადამიანი.
Ну, საბედნიერო თუ სამწუხაროდ არ ვიცი, შეიძლება ვისთვის საბედნიერო იყოს, ვიღაცისთვის სამწუხარო. Თუ თქვენ ამ ბედნიერებას, ამ ურთიერთობას გადააყოლებთ თქვენ საქმეს, თქვენს კარიერას, მაშინ მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროა. Მაგრამ თუ თქვენ გონივრულად მოიქცევით და თქვენ არ დაახარჯებთ ამ ადამიანს თქვენს ენერგიას, თქვენს ნაოფლარს, ხო, თქვენს საქმეს, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. Თქვენი კარიერა ამ ფონზე როგორ ჩანს? თქვენი კარიერა ამ ფონზე როგორ ჩანს? ნახოთ, ივნისის თვეში. თქვენი კარიერა მოწოდების სიმაღლეზეა, იმედია, რომ გაითვალისწინებთ აი ამ რჩევებს. Თუ თქვენ გაითვალისწინებთ ამ რჩევებს, დამჯერეთ, რომ თქვენი კარიერა იქნება სტაბილურად აღმავალი. Რაც შეხება ამ პიროვნებას, რას მოგიტანთ ეს პიროვნება? აი ეს შეუმდგარი პიროვნება, ნახეთ, შეუმდგარი პიროვნება რას მოგიტანთ? ნახოთ. რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ? მოგიტანთ ფიქრს, მოგიტანთ სიყვარულთან დაკავშირებით ცოტა არ იყოს ეს სევდას, ნუ ქალი ხართ ახლა, ხო ხდებით. ქალი სიყვარულის წინაშე ყოველთვის სუსტი, ეს ბუნებრივია. ისიც კარგია, რომ სიყვარულს გამოცდით და სიყვარულში რომ ხართ, ეს დიდი ბედნიერება, ხო? Ну ახლა რას ვიზავთ? ყოველთვის სიყვარული არამართლებს, მეთუმეტეს ასეთ პიროვნებასთან არაუშავს. თქვენ ეს სიყვარული დაგაფიქრებთ ბევრ ამეზე, გადაფასებას მოახდენთ, დაინახეთ სამყაროს როგორ უყარხართ, ნახეთ, შეხედეთ, აი, აქაც დაგეხმარებათ. დაგეხმარებათ ყველაფერში სამყარო. თქვენ ამ ადამიანის გვერდით, აბა ნახოთ შემოდგომაზე, თუ ჩანხართ ისევ ერთად. ნახოთ შემოდგომაზე, თუ ჩანხართ ისევ ერთად თქვენ და ეს პიროვნება, ნახოთ. ნახოთ. შემდგომაზე ჩანს უკვე აი ამ გრძნობების განელება. გესმით? განელება. იმიტომ რომ თქვენ დაინახავთ ამ პიროვნების ზაკვარ ბუნებას და თქვენ არ მოატყუებინებთ თავს. რაც შეეხება სიყვარულს, ამ სიყვარულში თქვენ სარგებლობდით, ხო? და თქვენ ისარგებლობთ, ასე რომ ამაზე არ ინერვიულოთ. ეხლა ვნახოთ ჩვენ შევეკითხოთ საბოლოოდ წლის ბოლოსთვის როგორ ხედავთ თქვენ და როგორ ხედავთ აი ამდენი ემოციური და სულიერი რწევების მერე. ვნახოთ როგორ ხედავთ თან კარიერა, თან საქმიანობა და თან ეს სიყვარული. ვნახოთ როგორ ხედავთ წლის ბოლოს, რამდენად გამარჯვებული, რამდენად კმაყოფილი. რა საინტერესოა, ვიღაცა დგას თქვენს გვერდით. ოჰო. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი თქვენ არ გშორდებათ. ან სხვა ვინმეა. ან სხვა ვინმეა, ან იგივე პიროვნება არ გშორდებათ. მაგრამ მე უფრო ვფიქრობ სხვა პიროვნებაა. წლის ბოლოსთვის თქვენს გვერდით სხვა ჩანს. აი, წლის ბოლოსთვის დიდი გრძნობები ჩანს. აბა ნახოთ, ერთი რამდენად სერიოზული იქნება ეს ურთიერთობა. როგორც ყოველთვის თქვენ წინა ურთიერთობაშიც და ამ ურთიერთობაშიც, რომელიც წლის ბოლოსთვის გელოდებათ, ნერვიულობა და მთელი გრძნობების, აი მთელი გრძნობებით ხართ, იცი, მთელი სიყვარულით ხართ და ეს ცოტა არ იყოს თქვენ განერვიულეთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გადაჭაბებული სამყაროს არ უყვარს. არც სიყვარული, არც სიძულვილი, არც გადაყოლა და არც არაფერი, ზომიერებას არაფერი არ ჯობია. თქვენი წარმატება ჩანს და თქვენი ბედნიერება. ნახეთ ახლა მინდა ამოვიღო ეს კარტები. წლის ბოლოსთვის თქვენ ხედავთ ამ პიროვნებასთან რაღაცა ძალიან ბედნიერად. აი შეხედეთ. წლის ბოლოსთვის ამ პიროვნებასთან ერთად თქვენ ტარო ხედავთ ძალიან ბედნიერს. ხედავთ ხო? აი. შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ. შეიძლება იცნობთ ამ პიროვნებას უკვე, ან შეიძლება მერე გამოშდეს. ეს იყო საჯარო გაშლა, ჩემო ძვირფასებო, ტარო სარხის გამომწერებო, ტარო სარხის სტუმრებო. ეს იყო საჯარო გაშლა და მე მგონი თქვენ ხვდებით, რომ როცა საჯაროდ იშლება ტარო, ყველაზე ვერ რეზონირდება, შეუძლებელია. თქვენ თვითონ მიხვდებით, გესმით, აი თქვენ ცხოვრებას, ვის ცხოვრებასაც მიესადაგა აი ეს ინფორმაცია, ხო? ვის ინფორმაციასაც მიესადაგა. აი იმისია,
თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ. უფრო ზუსტ ინფორმაციის გაგება თქვენ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, პერსონალურად აროს გაშლის შემთხვევაში. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ მართლაც პერსონალური დაროს გაშლა, პერსონალურად შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათია თქვენთვის გავშალოთ დარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.